ჯემი საკუთარი თვალით დავინახე გაზეთში მომუჭული როგორ დამიდეს ლეიბის ქვეშ. გამოუვარდი და უწე. დაუწე ყვირილი, მეუთხარი რას აკეთებთ მეთქი, ეს რა დამიდეთ მეთქი. გაზე ანა ბეჭდები აიღეთ მეთქი. ანა ბეჭდებიო გაზეთზე არიღებავ. მაშინ გახსენით და სუბოტექს თვითონ სუბოტექს აუღეთ მეთქი, რომ წამაკითხეს სუბოტექსიო. არ ვატანდი სუბოტექს ანა ბეჭდები აუღეთ მეთქი მეუთხარი. არაო, ჩადეს ვინდა გიჯერებდა. მაშინ ეხლა მოდიო ხელი მოგვიწერეო, რომ ნამდვილად შენ ოთახში აღმოვაჩინეთ შენი მეუღლის საწოლის ქვეშო. ისევე იდო დადებული როგორც ლეიბს ხო უნდა დაეტყებნა ეს დადებული არიყო ესევე იდო აფუმფულებული 7 ცალი და იმიტომ რა დაფუმფულა ერთი მეოთხედი იქნებოდა კიდე მეორე გაზეთში ესე იყო გადახვეული ერთის გვარსახელი ვიცი დათო ნეკერაული რომელმაც დამიდო მე მეოთხარი არ მოდიო ხელი მოაწერეო რომ სუბოტექსი ვნახეთ შენ საწოლის ქვეშ მეოთხარი გავავტეხე ისტერიკა არაფრით არ მოგიწერთ იმიტომ რომ ჩემი არალი და ჩემი ოჯახისები არალი ეგენი მეთქი მოაწერე ახლავე ხელიო თორე ლევანი უკვე დაკავებული ყვაო ჩვენთან არისო ქვევითო და მოგიკლავთო უკვე ბორკილები ადეო და ციხემდე არ მივახწეინებთ მოგიკლავთ ლევანისო ადრეც მიყავდათ აი ეს მკვლელობა რომ მოხდა მაგის მე მიყავდათ ხოლმე 4-ჯერ 5-ჯერ წაიყვანეს მაშინაც ემუქრებოდნენ აღიარეო რო სტარიჩოკა შენ მოკალიო თორეო არ გაцоცხლებთო მაინც ჩაგიდებთ რაღაცეებსო მაინც გაგიჩალიჩებთო და ციხემდე არ მიგახწეინებთო მოკლავთ ადგილზეო რაც არისო და რა უნდა ეთქვა ჩემ ქმარს უშვებდნენ 5-6 საათი და ღამის 5 საათი 4 საათი დაგვადგებოდნენ მიყავდათ რომ მოვიდა დაკითხვაზე მაგ მკვლელობაზე რომ მიეწაიყვანეს რომ მოვიდა სახში სილებითა მცემესო და ფეხებითო მირტყავდნენო წვივებში სულ დალურჯებული ჰქონდა მერე ღამე რომ დავწექით თავში მასაჟების სახით თხელებს ესე უკეთებდი და ორი დიდი კოპიჭი თავგადახეთქილი კოპიჭები ეჯდა ეს რა არის მეთქილევანი რა გაგიკეთეს და კარგი დაწყნარდიო მითხრა რაღაცა ბლაგვისაგანი ჩამარტყესო და რო ავიხედეო თავზე ხელი დამაჭირესო რა სიყურებიო მაღლა მირტყავდნენო